საგამომშვიდობისა. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. რეგიონის სიახლეებს გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. ჩოხატაურში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს რაიონული ორგანიზაციის დახუძნებელი კონფერენცია გაიმართა. ერთ-ერთი პირველი, ვინც გურიაში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს რაიონული ორგანიზაცია დააფუძნა, ჩოხატაური იყო. შეკრება კინოთეატრში გაიმართა. შეხვედრას 19 დელეგატიდან 100 დაესწრო. კონფერენციის თავმჯდომარემ რუსუდან ბერიშვილმა მოწვეულ საზოგადოებას სიტყვით მიმართა. საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვება მიულოცა და კონფერენცია გახსნილად გამოაცხადა. შეკრებილ საზოგადოებას პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტიდან თემურ ჭკუასელი მიესალმა. მოგვიანებით დელეგატებმა სამდივნო ხმის დამთვლელი სამანდატო კომისიები აირჩიეს. რუსუდან ბერიშვილმა დელეგატებს ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის პოსტზე საინიციატივო ჯგუფიდან წარდგენილი კანდიდატი ირაკლი კუჭავას შესთავაზა. დელეგატებმა კუჭავას ერთხმად დაუჭირეს მხარი. მთავარი ამოცანა იქნება შემდეგი არჩევნებისთვის გამართული პოლიტიკური ორგანიზაციის მშენებლობა. ამას ჩვენ ამის დაწყებას ვიცხებთ ხვალიდან. ბუნებრივია, ახლა მასამზადებელი პრეზიდენტი იქნება წყვილობისათვის, დელეგატები არჩეულია. უახლოესი დღეებში გადაწყდება წყვილობის ჩატარების თარიღი და მივიღეთ მონაცემები. ცირაოდენი კამათი ბიუროს შემადგენლობის დამტკიცებას მოჰყვა. დელეგატებმა ბიუროს წევრებად დავით შარაშენიძე, ზალ მამალაძე, დათო გუდავაძე და ნუკრი ფოცხიშვილი ერთხმად აირჩიეს. ნუგზარ ჯიბლაძის კანდიდატურას კი მხარი 100 დელეგატიდან 55-მა დაუჭირა, რაც ჯიბლაძისთვის კანდიდატურის მოხსნის მიზეზი გახდა. კონფერენციის ბოლოს ჩოხატაურელებმა ის 8 ადამიანი დაასახელეს, რომლებიც თბილისში ქართული ოცნების ყრილობაზე დელეგატის მანდატით წარსგებიან. საერთოდ ვის მიღებული ხერხი კონფერენციის ჩატარება და კონფერენციას მე თვითონ რო გამოვიდი სცენაზე, პატარა ხარბუზები აქ მეთქი თქვი, მაგრამ ეს უნდა გამოსორდეს ნენელა. მისაღები არის ის, რომ კონფერენცია უნდა ჩატაროს, კონფერენციამ უნდა აირჩიოს დელეგატები ყრილობისთვის, რომელიც ალბათ 11-ში ჩატარდება თებერვალს, და ეს მთლიანად ყველაზე მთავარი მისაღები ჩემთვის არის ის, რომ მე როგორც ასე ვთქვათ მაჟორიტარი დეპუტატი, ეხლა კიდე ერთხელ სცენაზე ვთქვი და ეხლა კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ამაში აბსოლუტურად არ შევრეულო. პირველ თებერვალს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს დამფუძნებელი კონფერენცია ოზურგეთში გაიმართება და პრემიერისგან დიდი ალბათობით წინასწარ დაანონსებულ რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარედ დავით დარჩიას აირჩევენ. ლელა ნაცვალაძემ ბრიფინგი პრემიერ-მინისტრის განცხადებას მიუძღვნა, რომელშიც ბიძინა ივანიშვილი, გურიის სამხარეო პოლიციის უფროსსა და ქართული ოცნების წევრ დავით დარჩიაზე საუბრობს. როგორც ლელა ნაცვალაძემ განაცხადა, საზოგადოების მხრიდან აღნიშნული თემისადმი ინტერესი ძალიან დიდია. ნაცვალაძეს ზაზა პეტრიაშვილის მხრიდან დავით დარჩიას მიმართ შეთავაზება თავისუფალ დემოკრატებში გადასვლასთან დაკავშირებით არსჯერა. ისტორიას სპეციალურად მოგონილს უწოდებს და ამბობს, რომ პრემიერ-მინისტრის შეცდომაში თავად მისმა კურსელმა დავით დარჩიამ შეიყვანა. ნაცვალაძე ფიქრობს, რომ საერთო პოლიტიკური სიტუაცია და გაუგებრობა ივანიშვილსა და ალასანიას შორის ვიღაცამ კოტე შარაშაიძის კრიმინალური ისტორიის მისაჩქმალად გამოიყენა, რისთვისაც პეტრიაშვილი ობიექტურ გამოძიებას ჩამოაშორა. საჯარო მოხელემ, გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა, ჩაიდინა დანაშაული, რომელიცაც იძიებდა პოლიცია და გამოძიება სრულიად ობიექტურად მიმდინარეობდა და უცბად ჩვენ გვესმის ფაქტი, რომ თითქოს პოლიციის უფროსი ჩართულია პროცესებში, პოლიტიკურ პროცესებში. მე მინდა თქვენი საშუალებით ბატონ ბიძინა ივანიშვილს მივმართო, რომ დავით დარჩიამ, რომელიც თავის კურსელს წარმოადგენს და ის არის ერთ-ერთი სახე ქართული ოცნების ოზურგეთის რაიონში, ეს ინფორმაცია თუ ჩაუტანა ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომ მის მიერ წარმოდგენილი კანდიდატი, მისი ფავორიტი, დღეს უკვე ყოფილი შტაბის ხელმძღვანელი ქართული ოცნების და დღეს გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი, რომელიც არის საჯარო მოხელე და მან ჩაიდინა კრიმინალი და ამის შესახებ თუ იცის ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა. ეს მინდა თქვენი საშუალებით დავუსვათ და ძალიან დიდი თხოვნა მექნება საზოგადოების თხოვნა ბატონ ბიძინას მისამართით, რომ მან პირადად შეისწავლოს ოზურგეთში მიმდინარე პროცესები, როგორც პოლიტიკური, ასევე სხვა პროცესებიც და პირადად აიღოს კონტროლზე ოზურგეთი, იმიტომ რომ ოზურგეთს დღეს პატრონი არ აყავს. არიან თუ არა კმაყოფილები ჯანდაცვის სისტემის მომსახურებით ოზურგეთში? ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენმა კორესპონდენტმა თამთათოლიძემ ქალაქის ქუჩებში გამოკითხვა ჩაატარა. შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი მთავარი დაპირება, რომელმაც კოალიცია ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლა განაპირობა, ჯანდაცვის სფეროს ეხებოდა. საყოველთაო დაზღვევა და უფასო მშობიარობა, ეს არის თემები, რომლებზეც ხელისუფლებაში აქტიურად მუშაობენ, თუმცა მანამდე დღევანდელი სახელმწიფო პროგრამებისა და ზოგადი სურათის გათვალისწინებით მოქალაქეთა აზრი ორად იყოფა.
Пред халхик мало пилија, висет полусијак ми тумедес. Зурија ја пија медикаменте бзера си тројц. Медикаменте би логор си гојс паси ерсак. Шират мак шехеба медикаменте бтан. Тујдин тујам дебломат гидуло. Мара схова ра пилијар го. Кма унда, логор си вихавит вуци, роме арихти да рапер, схалхи да јихо дан, жандацват, амали јихо, момса хуре оба јихо, пела пери јихо, ахла рагуак. Ахла рагуак. А че ме боли, магаса? Ми видај, кола пери кондо и сак, професионал дело, кондо и сума. Олис. Јас се гадавас, ега ствириши, деј бара ствириши. А што сте му зали? Ми видај, хиди газдане, меско сама тоа. Мене го мазанеш, вукан, и до едно кад чеј воне, и до месна месна чија ратми да педа. А тоа хапери ки зедме дека харчи. Ромери, ти што ки зароба, зароларе, базареме. Ме ја хар ратми дода, магали таат, кола пери у полисит го вагете дахла. Операција зе, тави стават ро мари си истракија. Шегавате биде арунда пули. Операција арм чија кој шем тпашва. Ме ратми дода дахла, одзе каде вика редгени гулик, ардиограма каде вика, ја сели кола пери у пасот го вагете. Мем конда твитон шем тхова исети ром вергамо и кене тхутмет ја таси ларидан сул колот ата секса социл лари мугахмара компанија Алпам. Дрес е ситуација ицулеба рамдената сме теле репортаже бидам хеда министри Сергеенко залиан сериозула тут ге бам саки тхов. Ме еки ми вар твитон. Ана се улице еки ми вар да ерти твила. Немизган исар шешару могу да онда катфоба конде си машира пијат. Убанши е сара го апс. Ано мети хелшет скоба мети кос. Мети хелшет скоба ратма уда. Тоа би леби сад ви се магали таа троари да зговис пакет, чим да зговис пакет, чиј твитон тоа би леб зоздарвалари едзлева. Најчи лебули оздарвалари. Овој тој шида, ми трогор ше и леба денис пулит гада и хадос, газис пулит гада и хадос, твад овлари комунагури. Бада сакате би гадај хату да, ама ве дрос ми видес да зговис барат танерта, троме да зговис барат чиј залиен цотари, да зговис пакети. Ара витари тамлебзе шегавати ара. Адрек идеи косвата шори сара макмагазира, ви чаму диоде неки ме бида, рамдени ме телица чи ертхел мајн цхде бодаро, пшинджав ден апхазе ти джандат свидан. Сан чисра, имак сверош. Кој се хуре беки ми свирија? Да, атма унда. Кола пери, не дига менде ми се хуре ба кола пери. Атма унда, да, во харули викне ми ту, ја икне ба, и се ти рагате го, кај ми се стоп икне. Камо шеба с деда калаки сијах леје биту акцелепт. Министрема Ираклија Анасанија с темазе коментаре би га агетеса. Თეატროლოგია ნისკმით ირაკლი ალასანიას წინადადება მისაღები იქნებოდა, თუ იგი კოალიციის ერთიანი კანდიდატურა იქნებოდა. წულუგიანის ინფორმაციით თავისუფალი დემოკრატების პოლიტიკურ სტომას, რომელზეც ალასანია საპრეზიდენტო კანდიდატურაზე იმჯერეს, იგი არ დასწრებია. თუკი იუსტიციის მინისტრი დაუშვებს შეცდომას, პრემიერს უფლება აქვს საჯაროდ გაკიცხოს, დაამატა წულუგიანმა ალასანიას საკითხის კომენტირებისას. Საჯელასრულების მინისტრი კი მიიჩნევს, რომ პრემიერ-მინისტრმა თავისი სათქმელი უკვე თქვა. სოზარ სუბარის აზრით, პრეზიდენტის პოსტი დიდი ცხოვრებისეული გამოცდილების მქონე პიროვნებამ უნდა დაიკავოს. ირაკლი ალასანიამ შეცდომა დაუშვა, როცა საპრეზიდენტო კანდიდატურის განხილვა საკუთარ პარტიაში დაიწყო. Მე პარტიის იმ სხდომას, სადაც როგორ ჩანს ეს იყო განხილული, არ ვესწრებოდი. თუმცა ირაკლი ალასანიამ მე მკითხა ჩემი აზრი და მე ვუპასუხე, რომ თუკი ის იქნებოდა კოალიციის ერთიანი კანდიდატი და იქნებოდა შეთანხმებული ბიძინა ივანიშვილთან, რატომაც არა. ეს იყო ჩემი პასუხი, მაგრამ იყო თუ არა ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებული, ეს ჩემთვის უცნობია. თუ საქართველოს იუსტიციის მინისტრი ჩაიდენს შეცდომას, პრემიერ-მინისტრს აქვს უფლება მე გამკიცხოს საჯაროდ. პრემიერ-მინისტრმა რაც თქვა, ის თქვა, ზოგადად რაც შეეხება თუ ვინ იქნება საქართველოში პრეზიდენტობის კანდიდატი, ამას გადაუწყვეტ კოალიციაში იქნება მსჯელობა და იქნება ერთობლივი გადაწყვეტილება მიღებული. ბატონ ბიძინას რამდენჯერმე აქვს კომენტარი გაკეთებული, რომ მას მიაჩნია, რომ ეს პოსტი მომავალში უნდა იყოს ეგარი არბიტრის პოსტი, სადაც იქნება ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ცხოვრებისეული გამოცდილება და ამ ცხოვრებისეული გამოცდილებას გამოიყენებს როგორც არბიტრი თქვა ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს შორის. იუსტიციისა და საჯელასრულების სამინისტროებს შორის ყოველ მჯავდებულთა რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა.
ხელშეკრულება ყოფილი და ამჟამინდელი მსჯავრდებულებისთვის სერვისების ერთობლივი პაკეტის შეთავაზებასაც გულისხმობს. მემორანდუმს თია წულუგიალმა და სოზარ სუბარმა მოაწერეს ხელი. მინისტრების თქმით მსგავსი პროექტები ყოფილი მსჯავრდებულების მხრიდან დანაშაულის გამეორებით ჩადენის ალბათობასაც ამცირებს. რესოციალიზაციის პროცესში არასამთავრობო სექტორის აქტიური ჩაბმულობაა გათვალისწინებული. დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს იუსტიციის სამინისტროსა და საშელახსრულებისა და პრობაციის სამინისტროს შორის, რადგან, როგორც იცით, საქართველოში ყოფილი პატიმრების რესოციალიზაცია და რეაბილიტაცია არასოდეს არ ყოფილა სახელმწიფო პოლიტიკის რანგში აყვანილი. ბატონ სოზართან ერთად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ ხრივ გადავდგათ პირველი ნაბიჯი, რომ დანაშაულთან ბრძოლა არ გულისხმობდეს მხოლოდ ადამიანის ციხეში ჩასმას, არამედ გულისხმობდეს აგრეთვე ზრუნვას იმაზე, თუ როგორ გამოვა ის ციხიდან და როგორ ჩაეწერება ის საზოგადოებაში სრულფასოვან წევრად. ამით დაცული იქნება არა მხოლოდ თვითონ ყოფილი პატიმარი იმისგან, რომ ხელმეორე დარჩაიდინოს დანაშაული, არამედ საზოგადოებაშიც გაიზრდება დაცულობის გრძნობა დანაშაულისგან. არა ადამიანური რეჟიმის შემდეგ, რომელიც საქართველოს ციხეებში იყო დამყარებული, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამნისტიის პროექტი, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ის ადამიანები, რომლებსაც ამნისტია შეეხოთ და გათავისუფლდნენ, მათ რა ბედიელით გათავისუფლების შემდეგ როგორ იქნება მათი ნაბიჯები ცხოვრებაში და რამდენად იქნება ჩვენი საზოგადოება მზად, რომ მიიღოს ისინი და მათ მისცეს დასაქმების, რესოციალიზაციის საშუალება, რომ მათი გზა ისევ ძალიან მათგან გზა ისევ ციხისკენ არ იყოს მიმართული. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის წინადადება, რომელიც წამოვიდა, ინიციატივა, რომელიც წამოვიდა იუსტიციის სამინისტროდან, და ეს წინადადება ითვალისწინებს მთელ პაკეტს ამ რესოციალიზაციის გზაზე. ერთიანი ეროვნული გამოცდების რეგისტრაციის პროცესში ცვლილებებია. აბიტურიენტებს 2013 წლის მისაღებ გამოცდებზე არჩეული პროგრამების, მათი რაოდენობისა და თანმიმდევრობის შეცვლა შედეგების გამოცხადებამდე შეეძლებათ. რეგისტრაციის პირველ ეტაპზე აბიტურიენტმა უნდა აირჩიოს ჩასაბარებელი საგნების ჩამონათვალი, რომელსაც ვადის ამ მოწურვამდე ვეღარ შეცვლის. ამასთანავე 2013 წელს აბიტურიენტის უნივერსიტეტებისა და პროგრამების შეუზღუდავი რაოდენობით არჩევის საშუალება მიეცემათ. რა შეეხება ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის რეგისტრაციას, ის წინა წლებთან შედარებით უფრო მოგვიანებით, მარტის დასაწყისიდან დაიწყება. ამის მიზეზი უმაღლესი განათლების შესახებ კანონში სახელმწიფო საბაკალავრო პროგრამებთან დაკავშირებით შეტანილი ცვლილებებია. გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, მომავალში ყველა საგანმანათლებლო პროგრამა ერთნაირ პირობებში მოექცევა და მინიმალური კომპენსაციის ზღვარი საერთო გახდება. როგორც მაია მიმინოშვილი გამარტავს, აღნიშნული ცვლილება არ შეეხება იმ სახელმწიფო საბაკალავრო პროგრამებს, რომლებიც კანონის დამტკიცების შემდეგ უფასო გახდება. მნიშვნელოვანი სიახლე აბიტურიენტებისთვის გახლავთ ის, რომ მათ ექნებათ შესაძლებლობა ფაკულტეტები და უმაღლესი სასწავლებლები განუსაზრელი რაოდენობით აირჩიონ ბუნებრივი რიგითობის დაცვით, და რაც ყველაზე მთავარია, ეს პროცესი გაგრძელდება ჩარიცხვებამდე, ანუ აგვისტოს ჩარიცხვებამდე. აბიტურიენტს ექნება შესაძლებლობა შეიტანოს ცვლილებები, თავიდან აირჩიოს ფაკულტეტები და ამატოს ან ამოიღოს ის ფაკულტეტი, რომელიც შერჩეული აქვს, უშუალოდ შედეგების გაცნობის შემდეგ, ანუ მას უკვე ეცოდინება კონკრეტული შედეგი ერთიან ეროვნულ გამოცდებზე და მერე შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება, რომელ ფაკულტეტზე თუ უმაღლეს სასწავლებელში სურს სწავლის გაგრძელება. რეგიონში მოსალოდნელ ამინდის პროგნოზს ხათუნა ჩანგსელიანი გაგვაცნობს. მოგესალმებით, ხვალ მოსალოდნელ ამინდის პროგნოზს ისევ მე, ხათუნა ჩანგსელიანი წარმოგიდგენთ. სინოპტიკოსები გურიის რეგიონში ხვალ ხრუბლიან ამინდს გვირდებიან, იწვიმებს. ლანჩხუთში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს 17 გრადუსი, ღამით კი 10 გრადუსი დაფიქსირდება. იქროლებს სუსტი ქარი. წვიმიანი ამინდი იქნება ჩოხატაურშიც, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს იქნება 17 გრადუს მიაღწევს, ღამით კი შედარებით უფრო ნაკლები 8 გრადუსი დაფიქსირდება. ხრუბლიანი ამინდი იქნება ოზურგეთშიც, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს 16 გრადუსი, ღამით კი 9 გრადუსი დაფიქსირდება. ასეთი იქნება ამინდი ხვალ გურიის რეგიონში, მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ამინდის პროგნოზი ხათუნა ჩანგსელიანმა გაგვაცნო. გამოშვების დასასრულს ერთი ინფორმაცია. ხვალ 19 საათზე ток-შოუში თქვენთან ერთად გადაცემის სტუმრები ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები იქნებიან. აქვე შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის ნომერზე პირდაპირ ეთერში 27 56 72 და დასვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.